Guka Tskhadadze, 12 წლის, თამაშობს საზაფაჩულიას საკალათბურთო აკადემიაში, ვარ 2006-იანების პირველ გუნდში. საზაფაჩულიას აკადემია, იგივე ჩემთვის მეორე ოჯახი არის. აქ ძალიან დიდ როლს ვატარებ და ვარჯიშები ძალიან მომწონს და აქ არის სიტუაცია, სამ მარტო ვარჯიშები, ჩვენელებიც და ყველაფერი. მოიდანზე რომ შევდივარ ხოლმე, აღარაფერს აღარ ვფიქრობ და კონცერტი დერბი მარტო თამაშია, იმიტომ რომ რაღაცეებზე ფიქრი მე ხელს მიშლის თამაში. ისე რომ ვივიწყებ ყველაფერს და გეგმავ ასე ვთქვათ თამაშს, თუ რას გავაკეთებ და რას შევძლებ. მოიდანზე ჩემ მაქსიმუმს ვდებ ყოველთვის, მაგრამ ჩემი თავით ყველაფერი არასდროს არ ვარ. Daros un prometido a esto. Музыка, ну, чем ცხოვრების ერთ დიდ ნაწილს იკავებს. ძალიან ძალიან მეხმარება კალაბურის თამაში და ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს. რაც შეეხება შვიდკაცა სტუდიას, უკვე 3 წელია რაც იყვერი და ერთ-ერთი ჩვენ თავი წარმატება იყო ბულგარეთში, წინა საფულს წავედით და ძალიან დიდ წარმატებას მივახციეთ. Მე მერე და პირდაპირ დავიმსახურეთ.